ძაღლების ენა. იყო და არა იყო რა, იყო ერთი საწყალი გულკეთილი მარტოხელა კაცი. კაცს ორი ძაღლის მეტი არაფერი ებადა. დღიურ მუშად დადიოდა და რასაც შოულობდა, ნახევარს ძაღლებს აჭმევდა, ნახევარს თვითონ ჭამდა. მობეზრდა კაცს ასეთი ძაღლმადური ცხოვრება და იფიქრა: მოდი, ცოლს მოვიყვან, იქნება ჩემს გაჭირვებას რამე ეშველოსო. მოიყვანა ცოლი და უარეს დღეში ჩავარდა. ისეთი ავიქალი გამოდგა, სულ თავბეწს აწყევლინებდა. სუნაგი და გაუმაძღარი იყო და ქმარს სულ ხილსა და ტკბილეულს სთხოვდა. ერთხელ იანვარში მარწყვი მოინდომა და ქმარს უთხრა: თუ მომიტან, მომიტან, თუ არა და შენთან აღარ ვიცხოვრებო. დაღონდა ქმარი: სად უნდა ეშობა იანვარში მარწყვი? მაგრამ ცოლი ცეცხლს უკიდებდა და სხვა გზა არ ჰქონდა, უნდა წასულიყო. ადგა კაცი, აიყოლია თავისი ძაღლები და წავიდა. ბევრი იარა კაცმა და ეძება, მაგრამ იანვარში მარწყვს სად იპოვიდა? ბოლოს მშიერი და დაღლი და ქანცული ერთი მდინარის პირას მივიდა. იფიქრა: ამ მდინარეში თევზი უთუოდ იქნება, დავიჭერ, მეც ავჭამ და ძაღლებსაც დავაპურებო. მართლაც დაიჭირა ერთი თევზი და შეწვას უპირებდა, რომ თევზმა უცებ ენა ამოითქა და კაცს შეეხვეწა. ოღონდ ნუ მომკლავდა ძაღლების ენას გასწავლიო. კაცმა ჰკითხა: ძაღლების ენა რაში გამოვიყენო? იქნებოდესმე გამოგადგეს, უთხრა თევზმა. არიცი რომ ცოდნა ზედმეტი არასდროს არის? კაცმა იფიქრა: იქნებ მართლაც რამეში გამომადგესო და თევზი გაუშვა. წამოვიდა სოფელში, ერთი პური იმათხოვრა, გატეხა შუაზე, ნახევარი ძაღლებს აჭამა და ნახევარი თვითონ შეჭამა. პური რომ მიირთვეს, ერთმა ძაღლმა მეორეს უთხრა: რა გულკეთილია ჩვენი პატრონი, ერთი პური იშოვა და ნახევარი ჩვენ გვაჭამა. ჩვენი დიასახლისი კი როგორი გულბოროტია, ნაცარ ტუტას აგვირევს და ისიც ენანება. სულ თავში გვირტყავს და შიურებს ქოცავს. რა კარგი იქნებოდა ჩვენი პატრონი თავის აშარ ცოლს წამოიყვანდეს და დიდ მინდორში ფებერი ვაშლის ქვეშ ღმა ორმოში რომ ეშმაკების ჯადოქარიზის იმას ჩაუგდებდეს. კაცმა ეს გაიგონა, სიხარულით ცასეწია. მივიდა დიდ მინდორში და ვაშლის ძირას ერთი უზარმაზარი ორმო დაინახა. ორმოში ეშმაკების ჯადოქარი იჯდა და თავისთვის რაღაც წყევლას ბუტბუტებდა. კაცმა ორმოს წვრილი ფიჩხი წააფარა და ზედ მწიფე ვაშლი დააყარა. მერე წავიდა შინ და ცოლს უთხრა: დედაკაცო, მართალია მარწყვი ვერ მოგიტანე, მაგრამ სამაგიეროდ ერთი ისეთი თურა შაული ვაშლი ვიპოვე, იმის ჭამას არაფერი სჯობს. რატომ არ წამომიღე, შე მიწის შეჭმულო? დასჭირდა ცოლმა. იმიტომ რომ მთლიანად ვერ წამოგიღებდი, უთხრა თავმოკატუნებით ქმარმა. ისევ ჯობია თვითონ წამოხვიდე და მთელ ვაშლს დაეპატრონო. ცოლი მაშინვე ფეხზე წამოხვდა და შესძახა: აბა, გამიძახი წინ და ახლავე იმ ვაშლთან მიმიყვანე. გაუძღვა კაცი წინ და წაიყვანა. მიიყვანა ვაშლის ხესთან. ცოლმა დაინახა ხის ძირას ფიჩხზე მიმოფანტული ვაშლები. შორიდანვე გაქანდა და დააცხრა, მაგრამ აღება ვეღარ მოასწრო. ფიჩხის საფარი ჩაენგრა და ვაშლებიანად ორმოში მოადინა ტყაპანი. ჯადო იყავდა, ჯადოქართანაც მოხვდი, ჩასძახა კაცმა. მერე ერთი უშველებელი ლოდი მოაგორა, დააფარა ორმოს თავზე და გახარებული უკან გამობრუნდა. გავიდა ხანი. ერთ დღეს კაცმა იფიქრა: მოდი, წავალ და დავხედავ, რა ყოფაშია ჩემი ცოლი. წავიდა, მივიდა ორმოსთან და მიაყურადა. ორმოდან ხმაური გაიგონა. კაცმა ახადა ქვას და რას ხედავს? ქალს ეშმაკების ჯადოქარი კუთხეში მიუგდია და თვითონ ხალვათად გაშოლტილა. ჯადოქარმა დაინახა თუ არა კაცი, მაშინვე მუდარით ასძახა: ქრისტიანო ადამიანო, ოღონდ აქედან ამომიყვანე, ამ ჯადოდედაკაცს მომაშორე და ბეცა გწევ. ჩაუშვა კაცმა თოკი,
ამოიყვანა ჯადოქარი და ორმოს ისევ ლოდი დააფარა. ჯადოქარმა მადლობა გადაუხადა და კაცს და უთხრა: რაკი ამ ჯადო დედაკაცისგან დამიხსენი, ახლა მე ვიცი და ჩემა გრძნეულებამ. ახლა წავალ, თქვენს ხელმწიფეს რომ ზეთუნახავი ქალი ხავს, საწოლზე დაუჯდები და ისე ავად გავხდი, რომ სიკვდილის პირას მივიყვან. შენ ხმა დაყარე ხელმწიფის ქალს მე მოვარჩენ, თუ ცოლად მომცემსო. წავიდა ეშმაკების ჯადოქარი და დაუჯდა ხელმწიფის ასულს თავით. ქალი იმავ წამს სულთ მობრძავი შეიქმნა. დაიბარა ხელმწიფემ, რაც კი გამოჩენილი მკურნალები ჰყავდა, მაგრამ ავადმყოფი ვერავინ მოარჩინა. გაიგო ეს კაცმა, წავიდა ქალაქში და ხმა დაყარა: ხელმწიფის ასულს მე მოვარჩენ, თუ ხელმწიფე ცოლად გამატანსო. ახმა ეს ამბავი მაშინვე ხელმწიფეს შეატყობინა. ხელმწიფემ დაიბარა კაცი და ჰკითხა: მართლა შეგიძლია ჩემი ქალის მორჩენა? შემიძლია და მოვარჩენ კიდეც, უთხრა კაცმა. თუ პირობას მომცემთ, რომ მორჩენის შემდეგ თქვენს ქალს ცოლად შემრთავთ. ხელმწიფეს ძალიანაც არ უნდოდა თავისი ასული ღარიბღადაგი კაცისთვის მიეთხოვებინა, მაგრამ თავსიქით ძალა არ ჰქონდა და დათანხმდა. ოღონდ მოარჩინე და შენთვის დამილოცნია, უთხრა კაცს. მაშინ წამიყვანეთ ავანტყოფთან, ოღონდ სხვა არავინ შემომყვეს, თქვა კაცმა. წაიყვანეს ეს საწყალი კაცი და მარტო შეუშვეს ხელმწიფის ქალის საწყალში. ეშმაკების ჯადოქარმა ახადა ჯადო ქალს და ფანჯრიდან გაფრინდა. ქალი იმავ წამს კარგად გახდა. წამოდგა ლოგინიდან და საჭმელი მოითხოვა. მოახსენეს ხელმწიფეს ქალის გამოჯანმრთელება. ხელმწიფე ცასეწია სიხარულით. იმავ დღეს ჯვარი დასწერა თავის ქალს საწყალკაცზე და მზითვად ნახევარი სახელმწიფო უბოძა. მივიდა ეშმაკების ჯადოქარი კაცთან და უთხრა: რასაც შეკბირდი ხომ შეგისრულე, ახლა იცოდე, მეზობელი ხელმწიფის ჯავრი მჭირდა, იმისი შვილი უნდა გავხადო ავად. ვიცი, შეიტყობენ შენ ამბავს და სამკურნალოდ მიგიწვევენ. არამც და არამც არ დათანხმდე, თორემ რაც გაშოვნინე, წაგართმევ. წავიდა ეშმაკების ჯადოქარი და მძინარე ხელმწიფის შვილს საწოლის თავთით დაუჯდა. გახთა ხელმწიფის შვილი ავად, წევს და აღარ ცოცხლებშია, აღარც უდრებში. აბა ექიმები, აბა წამლები, მაგრამ არაფერი შველის. ამ დროს კარისკაცებმა გაახსენეს ხელმწიფეს: ჩვენს მომიჯნე ხელმწიფეს რომ ქალი მოურჩინა, ის მკურნალი დაიბარე და შენს შვილსაც განკურნავსო. აფრინა მაშინვე კაცები ხელმწიფემ საწყალკაცთან და დიდძალ გასამრჯელოსაც შეჰპირდა, მაგრამ კაცს ჯადოქრის გაფრთხილება გაახსენდა და ცივი უარი შეუთვალა: მე არც ექიმობა ვიცი და არც ფეხს მოვიცვლიო. ხელმწიფემ უკანვე გააბრუნა თავისი შიკრიკები და დააბარა: ან ახლავე აქ გაჩნდეს, ან არა და უომრად არ გავუშვებო. დაღონდა კაცი, აღარ იცის რა ქნას. წავიდეს ჯადოქარი შემოსწყრება და ყველაფერს წაართმევს. არ წავიდეს და უღარესი, ხელმწიფე ჯარს მიუსევს და მიწასთან გაასწორებს. ამ ფიქში იყო კაცი და უცბად მისი ძაღლები ალაპარაკდნენ. ერთმა უთხრა მეორეს: ჩვენი პატრონი დიდ გასაჭირშია, მაგრამ საქმე არც ისეთი ძნელია, რომ წავიდეს იმ ავანტყოფთან და ჯადოქარს უთხრას: ჩემი ცოლი ორმოდან ამოსულა და შენ დასახრჩობად მოდისო, ჯადოქარი შიშით მაშინვე გაეცლება ხელმწიფის შვილს და გადაიკარგება. ავადმყოფი მორჩება და ხელმწიფე გასამრჯელოდ ნახევარ სახელმწიფოს მისცემს. კაცმა ის რომ გაიგონა, სახე გაებადრა. მაშინვე წამოდგა და ხელმწიფის კარისკაცებს განუცხადა: მოვდივარო. მეზობელი სახელმწიფოს ხელმწიფემ დიდი პატივით მიიღო. კაცმა უთხრა: წამიყვანეთ ავადმყოფთან, ოღონდ მარტო შემიშვით, სხვა არავინ შემომყვესო. შეიყვანეს კაცი ავადმყოფთან. ეშმაკების ჯადოქარმა რომ დაინახა, უზომოდ განრისხდა და კაცს დაეტაკა: ხომ გითხარი, სხვაგან აღარ წახვიდე ავანტყოფის მოსარჩენად, თორემ რაც გაშოვნინე, ისევ წაგართმევ მეთქი. კაცმა უთხრა: მოვედი რომ გაგაფრთხილო, შენთან ორმოში რომ დედაკაცი ჩამოვაგდე,
ის ამოსულა და შენს დასახჯობად მოდის. დედაკაცის გახსენებაზე ჯადოქარს შეშით გააცივ გააცხელა. გავარდა კარში და 900 კით გადაიკარგა. ხემწიფის შვილი რა თქმა უნდა მაშინვე გამოჯამრთელდა. მამამ შვილის გადარჩენის ნიშნად დიდი ნადიმი გადაიხადა და კაცს დაპირებული ნახევარი სახელმწიფოც გადაულოცა. ჭირი იქა, ხინი აქა, ქატო იქა, ფქვილი აქა.